NATO-ში საქართველო კიდევ უფრო მეტად იქნება წარმოდგენილი. ეს განცხადება NATO-ს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა ჯეიმს აპატურაიმ თავდაცვის მინისტრთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. აპატურაის განცხადებითვე უწყების ახალ გუნდთანაც მაღალ დონეზე გრძელდება თანამშრომლობა. მისი განმარტებით NATO აქტიურ მონაწილეობას მიიღებს იმ პაკეტის იმპლემენტაციის პროცესში, რომელიც საქართველოს უელსის სამიტზე გადაეცა. NATO-ს სპეციალური წარმომადგენლის თქმით, ამ პაკეტის იმპლემენტაციის პროცესში საქართველოში უფრო მაღალი დონის ვიზიტებით შედგება. Არსებითი პაკეტის იმპლემენტაციის მიზნით საქართველოში უახლოეს მომავალში მაღალი დონის ვიზიტები შედგება. ჩვენ უკვე გამოვყავით ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში ჩამოვლენ და ერთობლივი საცნობელი ცენტრის ადგილმდებარეობას განსაზღვრავენ. ჩემი გუნდი კარგად ხედავს, რომ თავდაცვის სამინისტრო სწორი მიმართულებით მუშაობს. მე ვხედავ ძველი და ახალი გუნდის ერთად მუშაობას. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო საქართველოს მისი წვლილისთვის საერთაშორისო მისიებში. თქვენ ძალიან პატარა ქვეყანა ხართ და ძალიან დიდი კონტრიბუტორი. მალე თქვენ იხილავთ კიდევ უფრო მეტ ნატოს საქართველოში და კიდევ უფრო მეტ საქართველოს ნატოში. We see a lot more Georgia in NATO every year. ჩვენ გვექნება თავდაცვის მინისტერიალზე ნატო საქართველოს კომისიის ხდომა მომავალ წლის თებერვალში, სადაც იმედი მაქვს, რომ იმპლემენტაციის გეგმა საბოლოო სახით შეთანხმდება, დამტკიცდება. ჩვენ ჩვენის მხრივ ძალისხმევას არ დავიშურებთ იმისთვის, რომ ის გეგმა, რომელიც საქართველოს გადმოეცა და რომელიც რეალურად მიმართულია ჩვენი თავდაცუნარიანობის და უსაფრთხოების გასაძლიერებლად, ჩვენ ამ გეგმას აუცილებლად განახორციელებთ ჩვენ ატოლ პარტნიორებთან ერთად.